მოგესალმებით მეგობრებო, აგრძელებთ ჩვენს პროექტს Zoom-ერის ვიდეო მიმოხილვები. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის Samsung-ის უახლესი ფლაგმანი Galaxy Note 2. ეს არის Galaxy Note-ის შემდგომი მოდელი და დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამ შესანიშნავ ტელეფონზე, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. აი თავად ხედავთ, თუ როგორ გამოიყურება მისი ზომები, არის საკმაოდ დიდი ზომის ტელეფონი, მაგრამ ზომის ეს თქვა კომპენსაცია არის ის, რომ ამ ტელეფონს მოყობა დამატებით S Pen, ანუ ეს არის სტილუსი, რომელთაც ხდება ტელეფონის ეკრანზე მუშაობა და ერთობლივ რეჟიმში დამერწმუნდით, რომ საკმაოდ ეფექტური არის ეს ყველაფერი. მე ეკრანის დამცავ ფერსტრობით მოვხსნი, რათა კარგად გამოჩნდეს თუ რა ხდება ეკრანზე. აქ ირჩევა პირველად ტელეფონი. აქ უნდა რაღაც ეტაპები უნდა გაიაროთ, რათა პირველად ჩართოთ ტელეფონი. და ტელეფონი უკვე ჩაერთო. Galaxy Note 2 გამოვიდა 2012 წლის სექტემბერში, მისი წონა შეადგენს 183 გრამს. მას გააჩნია Super AMOLED ეკრანი HD გაფართოებით, ანუ ეს არის 1280 პიქსელი 720 პიქსელზე, ანუ საკმაოდ ესე შეიძლება ითქვას, რომ მაღალი გაფართოების ეკრანია, ხოლო ზომა არის 5.5 დიუმი. ეკრანი დაცულია Gorilla Glass display, Gorilla Glass 2. მისი მეხსიერება შეგიძლიათ გააზრდოთ 64 GB-მდე microSD-ის ბარათის დახმარებით. შიდა მეხსიერება შედგენს 16 GB-ს, ხოლო ოპერატიული მეხსიერება არის 2 GB-ის ტევადობით. მე ახლა ეკრანის განათებას ოდნავ მოვუმატებ, რათა კარგად გამოჩნდეს თუ რა ხდება ეკრანზე. ოდნავ გავზრდი. ან რა თქმა უნდა, ტელეფონი შეგიძლიათ გადაიყვანოთ ავტომატური განათების რეჟიმში, შეგიძლიათ გადაიყვანოთ ხელით თქვენი სურვილის მიხედვით. რაც შეეხება ტელეფონის კამერას, მისი კამერა შექმნეს 8 მეგაპიქსელს, იღებს საკმაოდ კარგ და ეფექტურ სურათებს, პირადად გადავამოწმე სურათები GSM-R ენაზე საკმაოდ კმაყოფილი დავში, აქვს LED, ანუ იგივე LED განათება. ასევე ტელეფონს გააჩნია როგორც მეორე და მესამე, ასევე მეოთხე თაობის ქსელების მხარდაჭერაც, ანუ 4G-ის მხარდაჭერა. საქართველოში იმედია ოდესმე შემოვა 4G, ანუ მეოთხე თაობის ქსელი. კამერას 8 მეგაპიქსელის გავლიანი სურათების გარდა შეუძლია გადაიღოს Full HD ვიდეოები. ასევე აქვს წინა კამერა 1.9 მეგაპიქსელიანი. რაც შეეხება აღნიშნულ ტელეფონზე აყენია Android-ის უახლესი ვერსია, ეს არის Jelly Bean, ანუ Android 4 და 1. აი თავად ხედავთ 4 და 1 ვერსია აყენია Jelly Bean. ტელეფონს ამუშავებს 4 ბირთვიანი პროცესორი. შეიძლება ვიდეო წაკითხოს, ეს არის Mali 400MP, ანუ იგივე ვიდეო წაკითხული, რაც აყენია Galaxy S2-ზე. თუმცა ეს არის ძალიან ეფექტური ვიდეო წაკითხული. რაც შეეხება ბატარეას, მას გააჩნია საკმაოდ დიდი ტევადობით, ეს არის 3100. რაც შეეხება ტელეფონის ინტერფეისს, გამოიყურება შემდეგნაირად. თავად ხედავთ, რომ ეს არის Android Jelly Bean-ისთვის ამახასიათებელი შიდა ინტერფეისი, სადაც არის მრავალი გვერდი და შეგვიძლია გვერდიდან გვერდზე გადავიდეთ. თუ თავისუფალ გვერდზე დავუწყდებით დიდხანს, გამოდის შემდეგნაირი მენიუ, საიდან შეგვიძლია შევცვალოთ უკანა ფონი. ავჭოთ live wallpapers, ანუ გარცოცხალი wallpaper-ი, მაგალითად bubbles. გავაყენოთ და თავად ხედავთ, რომ ჩვენი უკანა ფონი ხდება მოძრავი. ასევე შეგვიძლია დიდხანს ხელის დაჭერით დავუმატოთ აპლიკაცია ან ვიჯეტი ჩვენი სურვილისგან. მაგალითად, გადავიდეთ ვიჯეტებში. ავიღოთ რომელიმე ვიჯეტი, მაგალითად, საყვარელი კონტაქტები. და ჩავაგდოთ აქ. აი თავად ხედავთ, აქ გამოჩნდა საყვარელი კონტაქტები, თუ არ მოგწონს ეს ვიჯეტი, შეგვიძლია დიდხანს დავაწყოთ ხელი და უბრალოდ ავიღოთ და გავაკრით. ქვევით განლაგებული არის 5 აპლიკაცია, ანუ 5 რიგად, ეს არის phone, ანუ აქედან ხდება ზარების განხორციელება. აქ არის კონტაქტები. საიდანაც კონტაქტებიდან შეგვიძლია გადავიდეთ საყვარელ კონტაქტებში, კონტაქტები დავაჯგუფოთ და ან შეგვიძლია გადავიდეთ პირდაპირ ტელეფონში, სადაც ჩვენს მიერ აკრეფილი ნომერი გამოჩნდა. აქ არის S-Note, ესეთი აპლიკაცია, საიდანაც შეგვიძლია დავამატოთ ჩვენთვის სასურველი შეტყობინება, დავხატოთ რამე, მაგალითად აი მე ხა ამოვიღებ S Pen-ს, ანუ სტილუსს და დავამატებ პლუს, ესე დავაჭერთ. აი თავად ხედავთ ახლოს, როდესაც მივიტანთ, ეკრანზე გამოჩნდება პატარა ხაზი, რომელიც თან დაყვება
აქ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი, აი მაგალითად სხვადასხვანაირი გამზადებული მაგალითები არის, აი ავიღოთ ჩვეულებრივი. გამოვიდა, აქ შეგვიძლია ჩვენი სურვილისამებრ შემდეგ დავიწყოთ ახლა. მე რაც ყველაზე ძალიან მომწონს არის ის, რომ პასტა გრძნობს დაჭერას, ანუ ჩვენ თუ ძალაწობით გამოდის ხელი ხაზი, ხოლო თუ მსუბუქად ვიზავთ გამოდის თხელი ხაზი. ანუ ეს საკმაოდ კარგი არის მათთვის, ვისაც უყვარს ხატვა. და აქვედან შეგვიძლია უბრალოდ ერთხელ დაჭერით, ავიღოთ და წავშალოთ ჩვენს მიერ დახატული ან დაწერილი ნოუთი. პასტით შეგვიძლია თავისუფლად იმოძრავოთ გვერდიდან გვერდზე. აი თავად ხედავთ როგორ გამოიყურება პასტა, რომელსაც აქვს პატარა ღილაკი. თუ დავწვევით პასტის ღილაკს და დავაჭერთ ეკრანზე, დიდხანს ახდენს screen captures, ანუ იღებს ეკრანს, რომელსაც შეგვიძლია გავუკეთოთ კროპი, მოვჭრათ, ან უბრალოდ პირდაპირ შევინახოთ. მე ეს პენს დავუბრუნებ უკან. ეს პენი დავუბრუნეთ უკან. და ვნახოთ დიზაინი, ესე იგი მარცხენა მხარეს არის ხმის ამწევი ჩამწევი ღილაკები, ზევით მხარეს არის 3.5 მმ-იანი ჯეკი, მარჯვენა მხარეს არის ჩამთავ გამომთავი ღილაკი, ქვევით არის USB პორტი და მაიკრო და სტილუსის შესანახი სპეციალური განყოფილება, უკან არის კამერა, განათება. ტელეფონი არის პლასმასის განკაკეთებული, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მაღალხარისხიანი არის, რომელიც საკმაოდ მდიდრულ ელფერს აძლევს ტელეფონს. აპლიკაციების მენიუ გამოიყურება შემდეგნაირად, საიდანაც შეგვიძლია მარტივად გადავიდეთ ვიჯეტებში. ასევე აქ ტელეფონს აქვს ერთი ფიზიკური კლავიში, ორი სენსორული ღილაკი. თუ დავუწევით სენსორულ ღილაკს, შეგვიძლია შევიდეთ პირდაპირ პარამეტრებში. აი თავად ხედავთ როგორ გამოიყურება პარამეტრები, ვისაც Android-ის სისტემის ტელეფონთან ქონია შეხება, ეს პარამეტრებისთვის ნაცნობი იქნება. მე ამასობაში გავაქტიურებ უკაბელო ქსელს, რათა დავუკავშირდე უკაბელო ქსელს, ანუ ჩვენს Wi-Fi-ს და შემდეგ შევიდე ინტერნეტში და გამოვცადო როგორ მუშაობს YouTube-ის აპლიკაცია. ტელეფონი უკავშირდება უკაბელო ქსელს და რამოდენიმე წამში დაუკავშირდა. მე უშუალოდ სანამ მოინახულებ ასე ვთქვათ ინტერნეტს როგორ მუშაობს, ნახავ თუ რა მოყვება ტელეფონის კომპლექტში. უმცრო ზომის ყუთია, სადაც განლაგებული არის ყურსასმენები რეზინის თავებით, დამტენი და USB კაბელი, სამივე თეთრ ფერში არის გადაწყვეტილი. აქვს რეზინის თავები, რომლებიც ცალკე მოყვება დამატებით ზომები, სხვადასხვა ზომის ყურისთვის. მე აუცილებლად ვნახავთ როგორ გამოიყურება ტელეფონის გალერეა. გალერეა გამოიყურება შემდეგნაირად, აქ არის იმიჯი, რომელიც შემდეგნაირად იშლება. და აი თავად ხედავთ, ეს არის მართლაც მომნისხოლი ეკრანი, ძალიან კარგი ეკრანი არის, Super AMOLED ტექნოლოგიები და HD ეკრანები ქმნიან შესანიშნავ ფერებს, შესანიშნავ კონტრასტს და 5.5 დიუმი შეიძლება საკმაოდ დიდი არის, თუმცა დამიჯერეთ რომ ვიდეოების საყურებლად, ფოტოების ასათვალიერებლად და უბრალოდ ინტერნეტში საძრომიელოდ, ეს არის მართლაც შესანიშნავი რამ, შესანიშნავი გამოცდილება. ეს არის მართლაც შესანიშნავი რამ. მე პირადად ჩემი სურვილი იქნება რომ ახლა მომავალში აუცილებლად გქონდეს აღნიშნული ტელეფონი, იმიტომ რომ არის ძალიან ლამაზი, არის ძალიან სწრაფი, 4 ბირთვი აქვს, აქვს შესანიშნავი ეკრანი, HD გაფართოებით, ძალიან მაგარი ფერები, ძალიან კარგი კონტრასტი და S Pen, ანუ ეს სტილუსი საძლევა ძალიან ბევრი ოპერაციის შესრულების შესაძლებლობას. გამოვიდეთ უკან. ამ ღილაკზე დაჭერით და უბრუნდებით თავად გვერდზე, თუ ამ ღილაკს დავწევ დიდხანს, გამოდის შემდეგნაირი მენიუ, საიდანაც უბრალოდ შეგვიძლია წინაზე გაშვებული აპლიკაციები დავშალოთ, ან შევიდეთ Task Manager-ში და მაგალითად შეგვიძლია პირდაპირ მთლიანად გავათავისუფლოთ ოპერატიული მეხსიერება, რომელიც არის 2 გიგაბაიტის წელადობით და ძალიან გაგიჭირდება, ძალიან ბევრი აპლიკაციის ერთად გაშვება მოგიწევთ, რათა ესე ვთქვათ მთლიანად გავუსწროთ თქვენი ოპერატიული მეხსიერება. ამასობაში ჩვენ მოვახდინოთ ინტერნეტის ტესტირება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ღირშულ ტელეფონს ექნება ერთ-ერთი სწრაფი ბრაუზერი, რაც კი არსებობს. Zoomer-ში და საიტი უკვე ჩაიწურთა. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ვერტიკალურ რეჟიმშიც კი ყველაზე პატარა ტექსტიც კი შესანიშნავად ეკითხება, მაგრამ თუ გადმოვატრიალებთ ტელეფონს ჰორიზონტალურ რეჟიმში, თითქმის ისეთივე გამოცდილება, როგორც არის მაგალითად ნოუთბუქით რომ გახსნათ საიტი. ყველაფერი ჩანს იდეალურად, მაგრამ თუ არ გამოჩნდება ორი თითის დახმარებით,
ყოველგვარი შეფერხების გარშე ხდება zoom in და zoom out. ეს ტელეფონი ჩვეულებრივად კითხულობს უკვე ქართულ ფონტს, როგორც ინტერნეტ ბრაუზერში, ასევე მეილებს და ამ შემდეგ. პრინციპში სულ ეს იყო. მე აქ ამ ტელეფონს აქვს უამრავი ფუნქცია, რომელიც დეტალური დემონსტრირება დავიწყო ძალიან დიდი დროს წაიღებს სამწუხაროდ ვერასწრებ, თუმცა ამაც მონეთ რომ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს მედია ფაილებთან მუშაობა, არის მართლა შესანიშნავი გამოცდილება Galaxy Note 2-ის შეძენა. დღესთვის სულ ეს იყო, ჩვენი სტუმარი იყო ესე იგი Galaxy Note 2. თუ დაგაინტერესებს უფრო მეტი, ეწვიეთ ჩვენ საიტ zoom.gt და გაიგეთ უფრო მეტი.